ქარები გამიღეთ. სტერეო პლუსის მე პატრონი და დამფუძნებელი დირექტორი ვარ. არ გააღებთ? როგორ ართმევს ნაციონალი პარლამენტარი დავით ბეჟუაშვილი პირველ სტერეოს ტელეკომპანიის შემქმნელებს? ეს არის პოლიტიკური საკითხი. ეს არის მედიაზე პირდაპირ თავდასხმა. ყველა ტყვია დახარჯეს, რის გაკეთებაც შეეძლოთ. ორად ორი ტყვია გაქვთ დარჩენილი. ერთი არის ჩემი დაკავება, მეორე ჩემი ფიზიკური განადგურება. რა გახდა პირველ სტერეოზე იერიშის ნამდვილი მიზეზი? პარტნიორებს შორის დავა თუ მეცხრე არხთან თანამშრომლობის სურვილი? ასეთი თავისუფალი დამოკიდებულება სიხშირული სპექტრის მიმართ მთავრობას ყოველთვის აღიზიანებს, ყოველთვის აბრაზებს ბოლო წლებში. გლები ჩვენთან არიან. მოიცა? გლების და მგლისფერი ძაღლების. ყველანაირად ვარ წარმოდგენილი. საეთეროს მუდგე. დაყადაღებული სატელევიზიო სიხშირეები, დაყადაღებული საბანკო ანგარიშები, პარალიზებული მორიგი ტელეკომპანია, ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი მონაპოვარი. ნახეთ სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ კვირის რეპორტაჟში. კვირას, ახლა უკვე ახალი დროით, საღამოს 10 საათზე.